ისინი ნახეთ აქ. აი ამ გოგო პური მინდაო. ნახეთ უბრალოდ რა ფერი აქვს სოფლის ქათმის კვერცხს. ევამ გამოიღო ეს ამ ნაყიდი კვერცხი რა და ბებიამ მაჩუქაო თან ამბობ, მე ხედე და ეგ არ გაჩუქა ბებიამ, ეგ ნაყიდია მეთქი, სხვა გაჩუქა მეთქი. აა სხვაო და მერე ეს გამოვიღეთ და ეს გავატეთით. აი ნახეთ როცა როგორ გამოიყურება. ხალხო, ეხლა უნდა გამოვიძახო შაურმა. ბებიამ ჩაურიცხა ბავშვებს ფული და რამე გემრიელი მიირთვითო და მეც ანუ ჩვენც დავამატებთ და ისა გამოვიჭერთ შაურმებს. აი ასე. და აბა. ალბათ. მარკი ხო? KFC შევთავაზე და არ გვინდაო. მე საერთოდ არ მინდა სხვათა შორის შაურმა, მაგრამ ამათ უნდათ. ესე იგი, ამ შაურმაზე სიაღმე მოგვივიდა. რამდენადაც როცა კი ერთი შევუკვეთე თიმიანი უწიწაკო, ყველა უწიწაკო ჩადეს. ხო და ანუ ძალიან ცუდი ისაა ეგ რა, არ მომწონს ეგ. ერთი ავირჩიე სმეშ ბურგერი. ევას ბურგერი უნდა. თან ისიც მოყვება. აქციაშია 19-ის ნაცვლად 13 და 30-ად არის. და ერთ მაგი ხორცით და ნუ ეს კოლა შაქრიანი მოყვება, ჩვენ შაქრიანი არ გვინდა, უშაქრო არ აქვთ. არ ვიცი რატო არ აქვთ ხოლმე ამ საშაურმები უშაქრო კოლები, მე არ ვიცი. ფრიც მოყვება და ისა კოლა, ნუ კოლა ხო რაზმერის გარეშე არა აქვთ, ამიტომ. ოკეი, და დანარჩენებისთვის ავირჩიოთ ჩემთვის პატარა შაურმა. ინგრედიენტების წიწაკის გარეშე. დავამატოთ. და ამათთვის საშუალო შაურმა ერთი ცალი წიწაკის გარეშე ანდრიასთვის დავამატოთ და დანარჩენებს უნდა ჩვეულებრივი საშუალო შაურმა ყველაფრით. აბა, რაღაცა არ ერთი პატარა შაურმა. ცხარე წიწაკის გარეშე. სმეშ ბურგერის მენიუ. ინგრედიენტები ყველაფრით. სამი საშუალო შაურმა ყველაფრით. ის ერთი არ დამიმატა? ნიცა. და ერთი კიდე საშუალო შაურმა. ერთი. აა. მოიცა. ცალკე რატო არ მიმატებს იმას პატარა შაურმას კიდე? საშუალო შაურმას იმის გარეშე. აი ესე იყოს, რა ვქნა ყველაფრით. ვნახოთ ერთი პატარა წიწაკის გარეშე მენიუ, ისა ბურგერი ევასთვის და საშუალო შაურმა კიდე. კი ბატონო. კომენტარი. დავუწერე, რომ ერთი საშუალო შაურმა მინდა წიწაკის გარეშე. პატარა წიწაკის გარეშე. და დანარჩენი საშუალო სამიც არის, მინდა წიწაკით. სულ ვათვალიერებ რამე არ შემეშალოს და ნაკლები არ გამოვიწერე, რომ წარმოგიდგენთ ყველასთვის რომ მოვა და ვიღაცა ერთისთვის რო არ იქნება რა საშინელებაა. ანუ მერე კი შევკვეთავ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც. არა, ყველა არის, დავთვალე. აჰა, გადავიხადოთ. მისამართი. ბარათით. 75, ნუ 74 და 79, 75 ლარის. აქედან ბებიამ ჩაურიცხა 50 ლარი ბავშვებს და ასე. ესეც შაურმა. Всё. შევკვეთ. იქნება 32, 35, 45 წუთში. აი, ვისაც გაინტერესებთ ჩემი წონა ახლა როგორ გამოვიყურები. აი ასე გამოვიყურები. არაფერი არ მაქვს შესუნთქული. ასე, ახლა უნდა ჩავიცვა და გავიდე. რა ჩავიცვა? რა ჩავიცვა? აი ამას შავიცვა, აი ამას შავიცვამ, იმიტომ რომ ის იმიტომ რომ ყელი თბილად მქონდეს რაღაცა. ეს მანგოსია, არც რა ლამაზია. რაღაცა ყელი მიჩმახებს და ყოველთვის ვთვლიდი, რომ ეს ფერი არ მიხდება და თქვენ რა სიტყვით. აა, რა კაია. Oh my god. მთავრდება. კაფეში მივდივარ. ხილის ჩაი გვინდა. ეს ხილის ჩაი არ ვერ გაარაქვთ, რომელიც გვაქვს და ამიტომ თმები ავიწიე, რადგან პირს ვიბანდი და არ მინდოდა რომ დამსველებოდა. აი ეს გამოვიყურები. ესეთია ჩემი წონა, ჩემი სხეული. აჰა, ეს 26 ზომაა შავი. აბა ვნახოთ. გამოვიწერე შაურმები, მაგრამ ეცნაირად აი რამე დამატეს ბურგერი და ბურგერიც გამოვიწერე ევასთვის, იმიტომ რომ ბურგერი მინდა უბრალოდ. და როგორი, აუ ისეთი ჰატია და ნახეთ რა ზომა. აბა, იმდენი ხანი აქვე დადიანზე გაიხსნა. იმდენი ხანი მოქონდა. აბა შევხედე. და სად არის შენი აი, შენია ეს. ეს ჩემი ბურგერი. აუ, ეს ბურგერი კარგად გამოიყურება. თეფშს დავდო. კაია? კაია ბურგერი. ევე. აი, წავიღოთ ესეც. დედა, ფრი სად არის? აქ არის, აი. აი. დედა, ლუქ, ფერი. ხო, ლამაზი კოკა. მე პატარა შამუნა. 10 ლარიანი უწიკაკო. პატარა შამუნა.. ხალხო, გაითვალისწინეს კომენტარში რაც დაუწერე. ერთი არის დიდიდან წიწაკის გარეშე, როგორც მინდა და დანარჩენი არის წიწაკით. ჩემ პატარა ცუდ წიწაკით. ნუ ყოველ შემთხვევაში წარწერა ასეთია და გავსინჯოთ და ვნახეთ. ეს არის ჩემი. პატარა შამუნა. ევა ეძახის ეგრე შამუნა. შამუნა? წიწაკის გარეშე. აა მეც დამისხი. ამ ბოლო დროს სულ წიწაკის გარეშე ვყიდვავ. იმედია წიწაკიანი იქნება ჩემი როგორც. შენი იქნება წესით. წესით. აი მე პეფსი არ მიყვარს. ცარიელ პეფსის რო სვამენ ხოლმე, ეგრე არასდროს არ, მაგრამ შაურმას და ბურგერს უხდება ძალიან. პატარა შაურმაში ყოველთვის ცოტა მეტი ცომია. მაგრამ ძალიან გემრიელია. წიწაკა აქვს რა კაია. გაითვალისწინეს. ძალიან გამიხარდა. რო დამირეკავენ ხოლმე და მეტყვიან რაღაცას, რაც ვერ გავიგე საერთოდ რა ენაა, გული მისკდება. იმიტომ რომ ჩემთან ისეთი ცუდი შემოსასვლელია, რომ ქართველებს ძლივს ვაგებინებ ხოლმე სად არის და მეშინია ხოლმე რომ ერთხელაც დაიკარგება, ვერ მოაგნებენ და ვერ მოიტანენ, მაგრამ ზუსტად ისე კარგად მოდიან, რომ რა ვიცი, ძალიან მიხარია. როგორც ქართველები ვერასდროს ვერ აგნებენ. ესენი კიდე ყოველთვის აგნებენ. მადლობა ღმერთს. წავედი. შეიძლება არა ნორმალურად შემთხვევას, მაგრამ არ მეყვარს ხოლმე გასვლა. იმიტომ რომ შეგრძნება მაქვს ხოლმე, რომ ეხლა უკვე 4 ბავშვს ვტოვებ სახლში. მარტოს. ხო და ამიტომ სულ არსად არ გავდივარ ხოლმე ხალხო და აი ჩავჟამდი, ჩამოვჟამდი სახლში, მაგრამ არა უშავს ეს დროებითია და შეიძლება პატარა აღარ არის 14, 15, 16, მაგრამ მაინც ბავშვები არიან. ევა ხო ბავშვია და ბავშვი და ბონინაც ბავშვი ძაღლია. ხო და ისეთი გულით ვტოვებ ხოლმე. თან ისეთი ბედნიერების განცდა მაქვს ხოლმე. რომ უყვე მაგათ ყველას. რა მეტი არ შეიძლება. აჰა, ეხა წავა თბილისის ცენტრალში მივდივარ. აქ დავდგები და ველოდები. ჩვენთან დადის ეს მარშრუტკა. ეს ემოცია ვიცით. ეს. ჩვენთან დადის ეს მარშრუტკა და ოღონდ სახენი კი მოხდა აი. ტა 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 ტა. ახ. თუ შენი ორი წუთი დამაგვიანდა. მეორეც მოდის იქიდან ხოლმე რავს. მოძღლები დაინახა. აი ჯაგრაკისერი. ესე იყო ხოლმე ლუსიც. აგერ ვდგივარ და ველოდები ის. ეხა გამასწორ, ეხა წავიდა. ხო და ასე. პირდაპირ იქ მიდის და ამიტომ აქ დაველოდები, ქვემოთ აღარ ჩავალ, იმიტომ რომ აქ ხალხი არ არის ხოლმე ბევრი და აი ყველგან გამსკდარია კანალიზაცია, უყურეთ როგორ მოდის პროსტა. აი. კატასტროფა იქით ქუჩაზეც, აქეთაც საშინელებაა. აუ, ნეტა მალე გამოივლიდეს. ახ, გამოიკიდა ეს ძაღლი იმათ. I love you, mommy. მტერი არა ვარ. 12 წუთი ველოდე ხალხო. 12. და არ გამოიარა. უკან ამოვიდა ორი და იქიდან რაც შემოსულა არც ერთი. რა ვიცი, ეგეთი რაღაცა ნერვები. ვინ აგროვებდა? რა ვიცი, იქნებ ეხლა ჩამოიარავს, იქნებ ეხლა უკვე ამდენი ხანია ველოდები, იქნებ ეხლა თქო და ამდენი ხანი შემოვრჩი. სულელი ვარ, არა და იქ რამდენი დადის, უკვე იქ იქნებოდი ხუთჯერ. მე მიშლის ჩემი თავი. რაში პირველად ჩემი მოწმე ხალხო ბარათი. წარმოგიდგენიათ? ანუ ხმა არ ქონდა რომ დავადე, გუშინ ხო ძალიან ტკბილად და კარგად იქცეოდნენ ჩვენი სამარშრუტო ტაქსების გადახდის აპარატები და დღეს კიდე რა ვიცი ხმა არ ქონდა რომ გადავიხადე. მეთქი არ გადაიხადე და მე როგორიცაც გადავიხადე ხო და ეხლა რომ ჩამოვედი ვერ დავინახე ეს კონტროლიორი რა და ვეწყობა იფიქრა რომ თავი ავარიდე და გოგონა თქვენი ბარათიო დამიძახა. გული გამისკდა, მეთქი ორჯერ გადავიხადე მეთქი, ხმა არ ქონდათ ხო და სანამ ამას ვეტყოდი, იმან წკაპ დაიძახა და წარმატებებია. მეთქი ორჯერ გადავიხადე. პირველად შემომოწმეს და შევატყობ ვიგრძენი. მე ისეთი პასუხისმგებლობიანი მოქალაქე ვარ, არ არსებობს რამე არ გადავიხადო, არ არსებობს რამე ისე არ გავაკეთო, როგორც საჭირო ხდება ჩემ სახლში არ გავაკეთო, მაგრამ ანუ საზოგადოებრივს რაც ეხება და საყოველთაოდ თუნდაც ქუჩაში ნიაგვის დაყრას და რაღაცა თორნიკე მითხრა, რომ მე შენგან მაქვს ისე ერთხელ სადღაც ვიყავითო და რაღაცა დავაგდეო ძირსო და დედა ძირს დააგდეო მითხარი და ანუ როგორ შეიძლებაო და ეგ მახსოვსო და ანუ არასოდეს არაფერს არ სურდა რომ ვაგდებო და ანუ მე ვაშე არ მახსოვს ეგ როდის იყო. მაგრამ ჩემ ჩვილს აი ასე აქვს და მე რომელი სახლში არ გამოვირჩევი იმით, მაგრამ რაც მარტო ჩემია, იქ შემიძლია რომ ნებისმიერ რაღაც როგორც მე მინდა და როგორც მე რაღაცა ისე მქონდეს, მაგრამ როცა მარტო მე არ მეხება, არ შეიძლება ეგრე რასაყვარელი ხალხო. შესაბამისად, მოკლედ მოვედი, ახლა რომელიც არის ცენტრალში მოვედი, ახლა შევალ ზუმერში. ზემოთ რო არის დიდი ზუმერი, აქედაც ძალიან ლამაზიც არის. ნახეთ. აუ, როგორ მიხარია რომ გამოვედი. როგორ ფიქრობთ, ბორჯომის ბაზარში ახლა ვინმე იქნება? თუ უკვე ძალიან გვიან არის. 6:20 აკლია 6. ჩავიდე თუ აზრი არ აქვს, ნეტა შეგეძლოს თქმა ამ მომენტში. იმიტომ რომ თუ აზრი არ აქვს, ტყუილად უნდა ვიარო. მაინც ჩავალ. ბარემ აქვარ და რას არ ჩავალ. ისე ჩემი ამბავი. ტელეფონი კი მიზდება, რატო ახლა არ დავტენე, ან მეორე არ წამოვიღე, ან რამე, მაგრამ ვაფიქრებ ახლა უნდა და ახლა აი გადი და ზუმერი და აი აქ მოვდივარ. თაჩი. აგე ბატონო. ეს ფერი აქ არ ძევს, მაგრამ აი ესენია მე რომ მინდა. საქართველოს ბანკი აქ პატარა საწალი ისა ბანკომატი. გამოკვირვება მე ყველაზე ვაჩარი ხალხი რატო არის ყველაზე ბინძური ხალხი და ყველაზე ბინძური ხალხი რატოა ყველაზე ვაჩარი? ესე იგი ჩამერბინა გვერდზე, ჩამიარა, რა ვიცი ვიღაცამ და პირიქით დამიძახა ესე. ხო და ანუ გავჩერდი, რომ დავლაპარაკებოდი მეთქვა თუ რამე უნდოდა და ასე შემდეგ. და ანუ შემჩნია რომ გავჩერდი და აი მას ქნა, აი გაიქცა ადამიანი, ანუ აი. ადიოდნენ კიბეზე და მე მირბოდა, რასაც ქვია. ანუ თუ არ გაქვს მაგის გრადულო, შენ სიტყვებზე პასუხი აქვს, მაშინ გაჩუქდი რა. და თუ ადამიანთან რამე გინდა წესიერად უთხარი. აი ეს რა არის, პროსტო აი რა ვიცი, მიკვირს ხოლმე. და ეგ კატეგორია დავაკვირდე, ყველაზე ლაჩარია. აი ეგრევე გარბი. აი, მივდივარ ბორჯომის ბაზარში. და მიყვარს აქაურობის თვალიერება. აქაურებს არ უყვართ რომ ჩნდებიან. უმეტესობას ყველაზე არ მაქვს საუბარი და ამიტომ ვცდილობ არავინ გამოჩნდეს ჩემი სიყვარულობები. ელასტიკი მითხრეს 30 ლარი. აი სათამაშოები. არ ვიცი, აქ არის აბსოლუტურად ყველაფერი. თუ ისინი რა ქვია სპორტულები. წიგნები. აქ არის ფიქს პრაისიც, აგერ, მაგრამ ეხლა მანდ არ მინდა ტყუილად არ მეხარჯება ფული სისულელეებს ჩემი ამბავი ხო ვიცი. ამიტომ წავიდეთ პირდაპირ ბაზარში. რავი თუ ვინმე იქნება, ეხლა ამ დროს არ ვიცი. ეს რა ნეტა, წითელი განათება. აქ კატა ცხოვრობს ერთი, სად არის აქ წევს ხოლმე? არ არის. აი ასე. აბა ვნახოთ თუ არის ვინმე. კიდე ესეთ არის, ნუ გარეთ არიან და რა ვიცი. ესეთ იქაც უნდა იყვნენ. აი მაგ ძელიანა გაქვო. მას მერე უყურე, ეხლა რა იცი? ძელიანა მაქვს და ამოგაჭრიო. რამე თამულა დაუყვავა. ბადე, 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 ბადე რა გაჩერე. თამულა სულად. 58 ლარი ღირს შვილზე? 50%-ია ფასდაკლებით? აი მე ღმერთო, გეგმება რაღაც საშინელებათა ფილმში შემოვედი. მითხარით რომ აქ ვინმე არის ეხლა და მარტო არ ვარ. სიმღერის მეშინია. აი რამხელაც არ უნდა ვიყო, აზრი არ აქვს მაგას. სიმნერის მეშინია და ვსო. ეგ ასაკზე არ არის დამინჯერეთ. ჩემ შვილებს მაგალითად არც ერთს არ ეშინია. ბავშვობაშიც არ ეშინოდათ. ევას ეხლაც არ ნახეთ გადასასვლელი ხიდი. პირდაპირ ჩანს, ნეტა იქიდან რა პირდაპირ აქეთ ჩამოსასვლელი. არიან. არა მაგარია. მე მეგონა არავინ აღარ იქნებოდა ამ დროს. არ ყოფილან. ძალიან კაი, მაგრამ მე მგონი მიდიან უკვე. ნელა ნელა. აბა ვნახოთ, რა თქმა უნდა რა მინდა. აბა თუ მიხვდებით მე რა მინდა. რა თქმა უნდა მე მინდა ხორცი. აი სხვა რა მენდომება. თუ ვნახე რა. თუ ვნახე რამე. აი. ეს ყველია აქეთ. ვაშე. ვაშე. აა არის ხორცები. აი და მეგონა რომ. არის. ადრევე იყო ხოლმე, რომ იტყობოდა ხოლმე აი ამ ნახოთ. იმდენი ხალხი იყო, ხალხო იმ მარშრუტკაში, რომ თუ ჩამოვიდოდი არ მეგონა. იმიტომ რომ ანუ არ იძლეოდა ეს ხალხი, რომ გააჩერა. მეთქი გამატარეთ, ნახეთ, ეს ხო მაქვს, ეს მაქვს და მეთქი გამატარეთ და არ იძლეოდნენ. მეთქი არ წახვიდე. არ ვიცი როგორ ჩამოვედი, გზაში კიდე ქალები გავეცა, იმიტომ ტოი ტერიერი ყავდა. ხო, და დადიანზე უცხოვრიათ და ტელეფონი ჩამაწერინა. თუ ბონის გათხოვება მოგინდება ორი ჩიხუ გყავსო. საქმე რომ უშოვე ბონი. ერთი ქუჩაში გავედი და ბონისაც კი საქმე უშოვე. დები იყვნენ და ისაო რა ქვია საქმრო უშოვაო იმასო. იქ ვინც ყავდათ ძაღლი რა, ამასო ვერ უშოვით საქმრო ის იძახოდა მეორე რა და ეს მეორე ნეტა ჯერ თავისთვის ვერ აი მე და ყვარლები იყვნენ. 10 40 40-დან 50-მდე იქნება. ძალიან საყვარლები იყვნენ. იმენა ისე ვიჯექი. მოგიყვებით რომ მივალ შეწყლები, მაგრამ ძალიან მხიეულად მოვედი მაინც აქამდე. ხო ეს ცხოველმოყვარულები ერთმანეთთან. კარგად უგებენ ერთმანეთთან. ძველი თბილისის ის არის ვარიანტი და არ მომწონს. და რამ სიმძიმე რაღაცას მოვაფარებ, ნეტა იცოდეთ რა. ეგ ხორცები ვიყით. აი აი აი. მოგიყვებით ყველაფერს რომ მივალ. გასინი დედა. კი, გავხსნა. მე ამას აქ რო უპოვე რა ამას. ჩემ საწოლში ჩაუფსია. უენკვი დედა. აბა გახსენი. აქედან მოიდი ამოიღე. გინა დედა. ლამაზია. ეს მიდი აბა ეს მოაძრე. ოკეი. სატენი მოყვება? ვა, ეს სხვანაირი სატენია. დედა, შეხედე. ხო, შეხედე. აბა. როგორია თელზე? გინა დედა, ესე არც გვაქვს. მერე ქასი. დედა, გინა ჩათა დედა. დასატენი ადე. დამტენია. გინა ეს. უნდა დავტენოთ, ხო? ეს უნდა დავტენო. კი. მოდი, აი აქ ნახე ეს. ესე. ოი. ო, დედა, ვარ. აი, ესე. და უნდა შევაერთოთ. წამო შევაერთოთ. ბონი, შენ რა ქენი? აქ ვინ იყო? აი მე რას გავს საწოლი? რატოა ესე დღეში? რა მოხდა აქ? შენ შევერთო. ესე. ნახე. ესე. შევცეთ. დაიტენება. დედა გინა ნახე. ჯერ უნდა დაიტენო, 71%-ზე ყოფილა. ესე ენა..